ჰიდროიზოლაციის ჰიდროიზოლაცია ორ კომპონენტია მიგროცოდებული მეგობრებო პროცესი სადაც აუცილებელი არის ის რომ იყოს ყველაფერი დაცული და გათვალისწინებული ორ კომპონენტია არ მიღებით ზეთქით საუკეთესო მასალის ამライト მუშაობთ აი ასეთი შვენიერი ფერის არის აქ კიდე ხვალწარის მეორე პირი და აუცილებლად გვერდებზე აი ხედავთ ასეთი ეს იქნება ფოტოშორის თუ გახსოთ ობიექტი ეს კოლექტორი საბოლოო დაბოლოება იქნება იმით რომ აქ იქნება კიდე ამის შემდეგ კერამოგრანიტი 12 მმ-იანი აი ეს იქნება 100%-იანი ეს გარანტია 100%-იანი გარანტიას ხედავთ ხო ნიშნობა გარდაუვალი ის პროცესს არ მოხდება ვარაუდი გააპარებს არ გააპარებს ასეთი სახით ვაკეთებთ ამას და ვახორციელებთ ორ კომპონენტიანი კიდევ ერთხელ შეხედავთ ფრიან არეალზე ორ კომპონენტიანი და ზემოდან 10 სანტიმეტრი კიდე ექნება ერთობული აკანტოკა ანუ სლივები არის 1 2 გარდატეხა შუაში და იგივე რა თქმა უნდა დაკანება ანუ ეს 20 საპირისპირო მიმართულებით 1 იქით 1 აქეთ კუთხეში აუცილებლად ჩაჯდება ეს ტრაპები იქაც იქაც 4-ში და მაგ იქაც მომერაფიას მოპიკეთება უგახსოვდება ორ კომპონენტიანი სპეციალური მასა არის ამას კი შეკრული მასა ანკერული ეგრეთ წოდებული მასა რომელიც არ მოხსნის იმის საშუალებას რომ თვითონ ტრაპებში გავგიბაროს ხალე აი გვექნება ეგრეთ წოდებული სერიზერტელი ახაც ცხელისივი რატომაცარა გამოიყენოთ ზედაპირზე ასე თქვა სახურავზე მიყופებით აი ეს არის ის პროცესი რასაც ქვია ვარაუდების გარეშე არ მიღება სეთკით სეთკა არის სპეციალური სპეციფიკური და არა ისე ორ კომპონენტიანი ბაზალტის შემცავი აი ასეთი მასალით ახორციელებთ ამას აი შემიერი აი ხედავთ აი ასეთი შემიერი არ მიღებოდი ნიშნავს მეგობრებო აი რომ გავწეროთ არს გაწყდება არ გაიწელება კრიტიკულად და არ გაწყდება ამას კი არ მიიღებოდი სეთკა. და რა სეთკის პარო. ეს როკი სეთკის პაროდია. აი ეგრეთ წოდებული უკვე ერთი კომპონენტი, მეორე კომპონენტი. პროცესი დავამთავროთ გუშინ, პირველი პირი წაესვა, უნდა დავასადოთ. საერთოდ პრინციპში ტექნოლოგიურად 3-4 საათის შემდეგ უკვე შეგვიძლია პრინციპში მეორე პირი დატანებას, მაგრამ მზე აი უღურე პრინციპში მიმართულება გვაქვს ისეთი, რომ აი აიქიდან დღის მეორე ნახევარში უკვე პრაქტიკულად ორი საათის შემდეგ კი ბატონო ორი 3-3 საათის დაწყში უკვე აი ეფრაება ეს ნაძვები. ამიტომ არის ჩრდილით დაშლებული ანუ ეს ხარე შემდეგ აი ზუსტად ის ხარეს გუშინ დავასრულე პრინციპში და კიდე სველია ხედავთ იმიტომ რომ არ უდგება იქ მზე. ამიტომაც არის აუცილებელი ორ კომპონენტიანი ჰიდროიზოლაცია სადაც მოხდება 100%-იანი გარანტია იმის აი ეს სივრცეს გვაქვს ჩრდილში. აქაც არ უდგება მზე, ხედავთ ხო განსხვავებას აი მზე და ეს არის ეგრეთ წოდებული პრინციპში უკვე ყუდრო სექტორია, სადაც მოგვიწია 2-3 დღის გამოშვება, აი კიდევ ხედავთ ხო კუთხეებში არის კიდე სისვლელები. ან ზემოთაც გვაქვს უკვე გაკეთებული ორ კომპონენტიანი, იგივე არის მასა და ეგება ეგაც უკვე კერამოგრანიტი საბოლოო მოპირკეთება, აქაც იქაც იქ დაიდგება უკვე მზის კოლექტორი. ასე თამამდებობით მიყვებით მერტი ჩვენსკენ. მომა შეხვედრამდე. გუშინდელი ზედაპირის უკვე მეორე პირი. ატყობთ ხო აი გამოსული დასხოვება. საერთოდ სეთკის დაფარვის აუცილებლობა პრინციპში ჰიდროიზოლაციისთვის კი ბატონო მიზნად შეცვლილია, მაგრამ გაჩნდება 2-3-4 პირი. ამიტომ ოპერში საკმარისია. ეს მეორე პირი წაესვა. ორ კომპონენტიანი 100%-იანი გარანტიით. აბიშემო ორი ტრაპი. კუთხეებში ერთი იქით, ერთი აქეთ. ამის ქვეშ არის სახურავი არის ავტოფარეხის. კუთხეები დამუშავებული. ძალიან პასუხი 10 სანტიმეტრის საკმარისი. ასეთი თანმიმდევრობა გვაქვს. ჰიდროიზოლაციის პრინციპი. ეტაპის დამთავრებულია, ეგრეთ წოდებული ტრაპების ჩასმა, ორ კომპონენტიანი სრუტებისას იყო ნაჩვენები. აი, მასა რომელიც აი სადაც არის ჩამჯდარი, ეს არის ეგრეთ წოდებული თხელი თხევადი რეზინა. ანუ ალბათობა იმის გაპარების უგვერდები და რაღაცა მოხდეს.
არვეზიანობის ამ შემთხვევაში გამორიცხული. ასეც უნდა იყოს. კუთხეებში ერთი. აქ უკვე ზემოდან კიდე წავა. კერამოგრანიტი და ზუსტად იგივე. იგივე მასალით ან ორ კომპონენტიანი გიდროიზოლაცია ნახმარე მარმოლაინს და იგივე გექნება წებოცემენტი. ნაკიება ამ შემცველობა ერთა იგივე შემცველობა ერთა იგივე იგივე ნაა ტრაპი ახაც ირგლი სულ ამოსებული ეგეც წოდებული ანკერული состаვი არის მესიეს მინარევებით ორი კუთხეებში ეხ მესამე იგივენაირა პროცესი გარშემო რაც აუცილებელი არის ანკერული ხუთი კუთხეებში იქითაც. იქითაც იგივე. აკეთა კუთხეშიც. იგივე ნაირად. ამოსებული. ძნიანა პერიმეტრში. ერთი გვაქვს ეგზამოთ. ეს კანალურად უკვე დაკავშირებული არის, ანუ გამსვლელი აქვს. ეს პრინციპში რაღაცა ისეთი. სისტემატური საწყობები, საერთო წინასწარ უნდა იყოს გათვალისწინებული, ესენი არც უნდა ჩანდეს. ჩაყოლებული, გათვალისწინებული, არა. ასე ზოთ. ყველაფერს ვერ ვასწრებთ. რომ ყველაფერში ჩავერიოთ. ასეთი თავმინდერობა გვაქვს. აი, ასეთი მასა. აი. კედავთ ხო? შეშეგვიძლია მანქანა ჩავაბოთ, ხო დავით? კი. თამამად. ან გაუშვიხეთ ხელი და ვიღაცა სკლიპურდი ეკუთვნის ესე თკაფ ურიზერში. ასეთი პროცესები გვაქვს. თავმინდერულად გაითვალისწინეთ, რომ ჰიდროიზოლაცია მეტუმეტე ზედაპირის სახურავზე მიყופებით, ეს არის აუცილებელი და გასათვალისწინებელი ნიუანსი. ნიუანსი, რომელიც უნდა იყოს გათვალისწინებული, ისე რომ აქ ალბათობის მეთოდი საშუალებას არ უნდა იყოს, გამორიცხული უნდა იყოს ეს. 100%-იანი გარანტიით. ასეთი არის თავმინდერობა. კრეატიული შემოწმებაც გვაქვს, აგერობა ჰიდროიზოლაციის. რატომაც არა. შეგვიძლია ვიბანაოთ. ავასოთ გერძებს დავამუშავოთ მისი ჰიდროიზოლაციით, ავასოთ და შენიერი ბასენი გამოვა ოლიმპიური ფილით, რა სიტყვით. მეგონა შენიერი აზრია. ასეთი სახით ვამოწმებთ, აქეთ ამხარეობი ასეულია. აუშვოთ თევს, კალმას. ასე რომ იწვეთ, სათევზაოთ.